Pirtebis morgi etapi gaizdalneba Ukrainaši. Zalian didi madloba minda gadaukhado qvela kompaniyas, vinc chartulia am protsesi, rigit mokhalakeebs, romlebits sakmaod bevria da qvelaphers aketoben imistvis, rom ra shetavis shesazlobobis pardlebshi daekhvanom ukrainul chvens debs da zmebs. Minda madloba gadaukhado sakartvelos fekhurtis federatsias, sakartvelos eronul nakrebis titeul tsevs khardecheristvis tanadgomisvis, imtono bichebis გადმორიცხული თანხებით მოხდა გარკვეული პროდუქტების შესყიდვა. Ერთი ნაწილი უკვე ფედერაციამ გააგზავნა, მეორე ნაწილი აქ არის წარმოდგენილი და გაიგზავნება უკრაინაში იმ ავტომობილებით. თქვენ იცით, რომ საქართველოს ჩარჩენილი უკრაინელი მძღოლების კვება, უზრუნველყოფა, ყველანაირად მუნიციპალიტეტი და ცენტრალური ხელისუფლება აკეთებს. შესაბამისად, ამ ავტომობილებში გაიტვირთება დიდ სამხედრო მანქანებში ეს ტვირთი და გაიგზავნება უკრაინაში, სადაც მოხდება უკვე გადანაწილება იმ ქალაქებში, სადაც ყველაზე მეტად არის საჭირო ეს დახმარება. Კიდევ ერთხელ ის ყველათ ვამბობ, ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ კომპანიას, ვინც ჩართულია ამ პროცესში. ძალიან დიდი მადლობა ასევე ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებს ამ ხარდაჭერისთვის და თანადგომისთვის. მინდა ასევე კომპანია DAX მადლობა გადაუხადო ამ თანადგომისთვის. ბევრი კომპანია არის, რომელიც იღებს მონაწილეობას ამ საქველმოქმედო ღონისძიებაში და ეს, რა თქმა უნდა, დასაფასებელია. Ამ რთულ პერიოდში ჩვენი ქვეყანა რითაც კი შეუძლია გვერდში უდგას უკრაინას და უკრაინელ ხალხს, ფეხბურთის ფედერაციამ, საქართველოს ნაკრებ ფეხბურთელებთან ერთად შევაგროვოთ ჰუმანიტარული ტვირთი, რომლის ერთი ნაწილი უკვე გაიგზავნა უკრაინაში. მე მინდა მადლობა გადაუხადო ქალაქ თბილისის მერიას, პირადად კახა კალაძეს, რომელიც მოგვეხმარა არტგუმრის დაორგანიზებაში და უკრაინაში გაგზავნაში. ჩვენ ვთვლობთ, კვლავ შევაგროვოთ ტვირთები და დავეხმაროთ ჩვენ მოძმე ხალხს. Ucrainis Fehburs Federaciis prezidentan cedro kontaktia, qovelgivori kontaktia chven Fehburs Federaciis prezidents, iseni arian chveni megobrebi da qovelgiv udgavart gvertchi Ukrainas da Ukrainel khalks.